მძიმე ავადმყოფობის შემდეგ 64 წლის ასაკში გარდაიცვალა საქართველოს დამსახურებული არტისტი ქორეოგრაფი ნუკრი მაღალაშვილი, რომელიც ბოლო წლებში თურქეთის სხვადასხვა თეატრში ბალეტმაისტერად მუშაობდა. წლების განმავლობაში კი თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის ბალეტის წამყვანი სოლისტი, შემდეგ კი ქორეოგრაფი და პედაგოგი იყო. 27 წელს ნუკრი მაღალაშვილმა თბილისში აღადგინა ვახტანგ ჯაბუკიანის ლავრენსია. ქორეოგრაფს ხვალდაგრძელავენ. გამოსვენება წმინდა მიხელის ეკლესიიდან შედგება.